მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ BBR Facts. დღეს ამ ვიდეოში ვაპირებ ვისაუბრო ღირსი მამა გაბრიელის წინასწარმეტყველებებზე, რომლებიც მან მისი სიცოცხლის განმავლობაში იწინასწარმეტყველა. ასევე იმასაც შეგახსენებთ, რომ მისი წინასწარმეტყველებების ძალიან დიდი ნაწილი ახდა და რეალობად იქცა. Мама Габриэли საქართველოს ეკლესიამ შერაცხა წმინდანად და ეს ყველაფერი მან იწინასწარმეტყველა კიდეც. Моклет мეგობრებო, წინ გელოდება ძალიან საინტერესო ვიდეო, ამიტომ კარგად მოკალათით და ჩაუჯექით. Ашасе модит დაიწყოთ. Видеос დაწყებამდე კი შეგახსენეთ, რომ გამოიწეროთ არხი და გააქტიროთ ზარის ღილაკი, რათ არ გამოტოვოთ ვიდეოები, რომლებიც თითქმის ყოველდღიურად იდება. Мама Габриэли, ანუ როგორც მისი ნამდვილი სახელი და გვარი იყო, გოდერძი ვასილი ძე ურგებაძე, დაიბადა 26 აგვისტოს 1929 წელს თბილისში, ხოლო გარდაიცვალა 2 ნოემბერს 1995 წელს 66 წლის ასაკში ცხეთაში. Мама Габриэли წმინდანად შერაცხეს 2012 წლის 20 დეკემბერს. Мама Габриэли იყო და არის ქართული სასულიერო პირი, არქიმანდრიტი და მართლმადიდებლური ეკლესიის წმინდანი, რომის ხსენების დღეც არის 2 ნოემბერი. Ასევე мама Габриэли იყო ერთ-ერთი იმ იშვიათ შემთხვევათაგანი, ვინც კომუნისტების დროს ბერად დაღიკვეცა და აშენა ეკლესია. 1965 წელს 1 მაისს კომუნისტური აღლუმის დროს დაწვა ლენინის 12 მეტრიანი პორტრეტი. დაკითხვაზე мама Габриэлმა განაცხადა: იქ უნდა ეკიდოს ქრისტეს ჯვარცმა და არა ლენინის სურათი. კაც რად უნდა დიდება? უნდა ეწეროს: დიდება ქრისტე ღმერთს. Мас упиробо дахрутис мухли миуқенэс. Коммунистури режимис месвеулеби мисган моитходнен. Эгиаребина, ром ყოველივე ეკლესიის დავალები ჩაიდინა, სანაცვლოდ კი სიცოცხლის შენარჩუნებას თავაზობდნენ. ხანგრძლივი ტანჯვა წამების მიუხედავად, Габриэл Берс პოზიცია არ შეუცვლია. პირიქით, მორიგ დაკითხვაზე ლენინი კვლავ მხეცად მოიხსენია, რის გამოც ის კვლავ ცემეს და აწამეს. ეს ამბავი უცხოეთის პრესისთვის არ დარჩენილა შეუმჩნეველი და ევროპისა და ამერიკის ჟურნალ-გაზეთებით ფართოდ გავრცელდა. Мама Габриэли ფსიქიატრიულ სამავთყოფოში გადაიყვანეს, სადაც მას უკიდურესად ძალიან ცუდად ექცეოდნენ და აწამებდნენ. Ასევე мама Габриэлს სასწავლებს უკავშირდება. Ამბობენ, რომ არქიმანდრიტი Габриэлის სისხლი, რომელიც ექიმ ქირურგმა ზურაბ ვარაზაშვილმა აიღო ანალიზის ჩასატარებლად, დღემდე უხრწნელია. Მორწმუნეთა გადმოცემით, мама Габриэлის საფლავზე ჩაუქრობელი კანდელიდან აღებული ზეთი სასწაულებრივი კურნების თვისებით არის ცნობილი, როგორც საქართველოში, ისე მის საზღვრებს გარეთაც. Мама Габриэлს არაერთი წინასწარმეტყველება აქვს, რომელთა უმრავლესობა ბოლო ჟამს ეხება. ძველი გველი ამთავრებს დედამიწის შემოკრვას. ის უკვე პირით წვდება თავის კუცს. ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა ვცხოვრობთ ისე დროში, რომ შევესწრებით ანტიქრისტეს გამეფებას. ის უკვე მოსულია და თავის ზაკრულ საქმეებს დაფარულში აკეთებს. იმდენად ახლოსაა მისი გამოჩენა, რომ კარებზე კი არ დაგვიკაკუნებს, არამედ გვიბრახუნებს. მთელი ძალით კარებს ანჯღრებს, რამის შემოამტრიოს. ანტიქრისტეს გამეფება სოლომონის ტაძარში იქნება, რომლის აღდგენაც უმცირეს დროში მოხდება. საამისოდ დღეს ყველა პირობა არსებობს. მსოფლიოს მალე ეყოლება ერთი მბრძანებელი. შეიქმნება მსოფლიო მართვის ცენტრი, რომლის მბრძანებელიც გახდება ანტიქრისტე. შესაძლოა ეს მოხდეს მსოფლიო საყოველთაო არჩევნების გზით. ვეცადოთ, რომ არ მივიღოთ მონაწილეობა ასეთ არჩევნებში. გავლენიანი ბოროტი ძალები ეცდებიან სხვა ქვეყნების ხელმძღვანელად გაიყვანონ მათთვის სანდო პირები, რომ შემდეგ ერთხმად დაუჭირონ მხარი ანტიქრისტეს გამეფებას. მსოფლიო მართვის ცენტრი ვერ იარსებებს მსოფლიო გაერთიანების გარეშე, ამიტომაც ხდება დიდი გლობალური გაერთიანებები, რაც საბოლოოდ სრული გაერთიანებით უნდა დამთავრდეს. Глобалури და სრული გაერთიანება მოიცავს როგორც საერთო, ასევე სასულიერო მხარესაც. საერთო ხაზით ეს ხორციელდება სიტყვა დემოკრატიით, ხოლო სასულიერო გზით კი სიტყვა ეკუმინიზმით. დემოკრატია ემსახურება მიზანს საბოლოოდ შეიქმნას და ჩამოყალიბდეს ერთიანი მსოფლიო მოქალაქე, ყოველგვარი ტერიტორიის, ტრადიციის და ეროვნების გარეშე. ეკუმინიზმი კი ემსახურება ყველა ქვეყნის და წმენის ადამიანების ერთ სალოცავში გაერთიანებას. Аравин итყვის машин მხოლოდ მართმედიდებლობა ჭეშმარიტი სარწმუნოება და გავერთიანდეთ მასიო. Арамет ყველა არსებული რწმენა იქნება მხოლოდ ერთი რელიგიის, რომელიც იქნება ანტიქრისტეს რელიგია. ბერი Габриэли ამბობდა, რომ დღეს მსოფლიო შეთქმულების მასონური ბოროტი ძალები წინასწარ დაგეგმილად აწარმოებენ სხვადასხვა ქვეყანას შორის ომებს. ქმნიან ხელოვნურ შიმშილობებს, არეულობებს,
ვირუსებს და უკიდურეს გაჭირვებას. Გაჭირებული ადამიანებისაგან დღესაც ხშირად ისმის, რა გვეშველება, ვინ გვიხსნის, რა გვიხსნის. Სწორედ ასე დროს, როცა ყოველგვარი არეულობა და გაჭირვება კულმინაციას მიაღწევს, ანუ ეს ყველაფერი უკვე იმდენად საშინელი გახდება, რომ ადამიანები იფიქრებენ, რომ აღარაფერი კარგი აღარ მოხდება, მაშინ გამოჩნდება ანტიქრისტე. Სწორედ ასე ამბობდა ბერი გაბრიელი. Გაფრთხილდით, ისეთი დრო მოდის, რომ მიწას შეჭამთ. წმინდა წინასწარმეტყველებების ენოქისა და ელიას ბრძოლას ანტიქრისტესთან ტელევიზიით გადასცემენ. Ამას ყველა იხილავს. ცოდვების გამო მიწისძვრები იქნება. საქართველოში ჯერ რუსის ტანკი შემოვა ხალხის გამოსაფხიზებლად. საქართველოს ტერიტორიების გაყიდვას და დაკარგვას ღვთისმშობელი არავის აპატიებს. ყველა დაიჯება. რუსთაველს არ გაეკაროთ, ისეთი ამბავი იქნება. ფუნიკულიორზე რესტორანი რომ არის, მაგ შენობას ურევია იმ ეკლესიის ქვები, რომელიც პარლამენტის შენობის ადგილას იდგა. Санам из ქვები თავის ადგილს არ დაუბრუნდება, არასოდეს დაწნარდება იქაურობა. Сул არეულობა იქნება. Ის ქვები თავის ადგილს დაუბრუნდება, რომ იტყვიან უკვე საქართველოს აღარ არისო. Აი მაშინ შეიწყალებს ღვთისმშობელი ჩვენს ქვეყანას და ისეთი სასწაული მოხდება, რომ მალე იქნება საქართველოს ნიკოპსიიდან და რუბანდამდის. Ეს წინასწარმეტყველება ნაწილობრივ ხდება, ვინაიდან რუსთაველზე, თბილისის ცენტრში არეულობები ძალიან ხშირია, ვინაიდან ყველა საპროტესტო აქცია იქ იმართება. Და დაზარალებული და დაღუპული ადამიანიც ბევრი ყოფილა. Შეგვიძლია გავიხსენოთ 9 აპრილი, ან შარშანდელი ივნისი, როდესაც მთავრობამ ხალხის სასტიკად დაარბია და ძალიან ბევრი ადამიანი სამუდამო დაასახიჭრა. Როდესაც მამა გაბრიელს კითხეს, თვითონ თუ იცის, რომ ანტიქრისტეა. Უპასუხა: მან კი იცის, შენ თუ მიხვდები, გახსოვდეს, ანტიქრისტე ჯერ კარზე აკაკუნებს, როდესაც აკაკუნებენ, რა უნდა ქნა, კარი უნდა გაუღო. Карс რომ გააღებ და სტუმარს დაინახავ, რა უნდა უთხრა, მობრძანდით, ხო და ბრძანებას ელოდებიან, ბრძანებას. ბრძანება გაიცემა და მოვა, ახლა კარი ღია უკვე, აღარ აკაკუნებს, კარში დგას და ბრძანებას ელოდება, რომ შემოვიდეს და სოფლიოზე გამეფდეს. ბერი გაბრიელი ამბობდა, რომელიც არის მისი შემდგომი გამოცხადება. ათასი უბედურება მოდის, მიწისძვრები, ინფექციები, დაავადებები, ახალი ვირუსი შემოდის, ჩირქით და მუწუკებით აისახება და ვილოცოთ. Შეგვიწყალოს უფალმა. Ту варт амис гирсни, шелебо ар гацтнут боротма, гаарчет чави да тетри, цменас михедет, моквасноор цменас торем ძალიან гагичирдебат, мале шелебо агар арис тазребис шенебис дро, агар мо агарц моквасно, рац арис ашенебули, исиц мале залас дакаргавс, да агар икнеба. Холот да холот товар икнеба лоцва, винайдан хмерти ჩვენს гулепшია. Асеве мама габриэли имасац амбобда, ром картвел халс цуди зни აქვს. Ანუ ამაში მას გულისხმობდა, რომ ყველაფერ ცუც ჩვენი ერი ითვისებს, მაგრამ გონზე მოდით, გონს მოეგეთ, მოყვასნო. მალე შემოვა ეს საქართველოში და ავიცილოთ სატანის ნიშანიო. Ასე ვისიც ამბობდა, რომ მალე კავკასიონს ტალახი ჩამორეცხავს, შავი მიწა ჩამოიტეს და გასწორდება. Კარგია თუ შორ სადმე სოფლებში მიწები და ადგილები გექნებათ. დაგჭირდებათ, რომ მალე მისი დამუშავება დაიწყოთ, ვინაიდან საზდოს იქ მოიყვანთ და ვერაფერს იყიდით. Ასევე мама გაბრიელმა 9 აპრილის იწინასწარმეტყველება. 1989 წლის 8 აპრილს მწუხრისას სტუმრად მისულ ახალგაზრდებს ბერი გაბრიელი აღელვებული დახვდათ. ახლა ჩემი კელიის წინ დემონები მოგროვდნენ. კარი ჩამიკეტეს და გასაღები დამიმალესო. როცა წავიდნენ გასაღები კარებში ნახე, ფრთხილად იყავით, ავია მოსალოდნელიო. Ღამის 3 საათზე მონასტერში мама გაბრიელმა ზარების რეკვა დაიწყო. თან იძახდა საქართველოში სისხლი იღვრებაო. 1990 წლის იანვრის ღამეს мама გაბრიელმა სამთავროს მონასტრის აივნიდან გახედა ზეცას. Თვარეს გარს ერტყრა ფერადოვანი სარტყელი. Დუმილით შეყურებდა ამ მომნუსხვე სანახაობას. Შემდეგ ითქვა: ეს არის ნიშანი საქართველოში განსაცდელის დადგომისა, ომებისა და მსხვერპლისა. 1991 წლის გაზაფხულზე მძიმე მარხვისას სიონის ტაძრის ეზოში გოდებდა. დიზით სისხლი დაიღვრება საქართველოში. ვაი საქართველო! Амбионთან მისული მრევლისკენ შეტრიალდა და დაბალი ხმით თქვა: მოკლავენ. Ეს ზუიად გამსახურდიაზე იწინასწარმეტყველა. ცოტა ხნის შემდეგ სინანული დასძინა. მაღლა ცაში უფალი სტირის ქართველი კაცის ცოდვით. ვეღარსად გაჩერდება ადამიანი, მაგრამ არ უნდა შეგეშინდეთ, განა ჩვენ წმინდა ქეთევანი გვეყოლებოდა, რომ შეშინებოდა. Ასევე мама გაბრიელი იმასაც ამბობდა, რომ ივერის ღვთისმშობლის ხატი ათონის მთის დატოებას რომ დააპირებს, ზარების რეკვა ატყდება. ტაძრები ხილული სახით მოიდრეკებიან ღვთისმშობელი ხატის გასაციებლად. ცის და ქვეყნის დედოფალს თაყვანს ცემენ და ყველაფერი ტელევიზიით იქნება გადმოცემული. Ამას ნებისმიერი ადამიანი იხილავს. ეს იქნება ღვთის დიდი წყალობა იმისთვის, რომ სოფლიო ნახოს და გადასარჩენი სულები აქ ჩამოვიდნენ საქართველოში. Ასევე როგორც გითხარით, мама გაბრიელის სასწაულებსაც ახდენდა. Ერთ მონაზონს, დედა პელაგიას, შვილი ყავდა ავად. ექიმებმა ვერაფერი გაუგეს.
Мама Габриэль Маснеули Тауистан Миюана, Хтишоблис Диди Хатиц, Клит Чаморицха, Набанец Хали, Снеус Далевина, Калишвили и Машину Ганикурна. А севе Рогорт Мама Габриэль Тан Ахлос Опьядамине Биамбобднен, Мас Шедрус Хуадамине Бис Азребис Китхоц. А я мисс Пкицебулева. Мама Габриэль Сас Аулебис Мосменисас Мисма Сулиенма Шильма, Кетеван Магай Пикра, Нетам Тебис Гададга Туше Узлияо. Андрос Бермак итха, кинда эс мтеби гадава адгилово, калишвилма тави даукния, гуршики гайвло. Машин ყველაფერი დაინგრევაო. Мама Габриэльма мис гулистхмасац упасуха. Арафериц ар мухтебао. Мере ки даечуэбул сулиер швилс утхра. Ратом ар гжира чеми, эс чемтвис араферия. Хмерц ром тхово шейсрулебс. Хмерц ар акс имис дабколеба, ром ицоде. Састаули ис ки ар арис, та гадаадгилдеба ту ара. Арамед ис ром дзро хамцване балахс дзоус, рзеки тетрия. Ну ту аргикуис амудина дедамица рас укавия. Эсхом саутсреба, саутсребао. Асеве мама Габриэльс киде мравали цинастарметқолеба екутунис. Ис амбобда зустат тарихс, родесац мас хелахла амуасуенебднен да хелахла дагрзалавднен Лускумаши. Эс қолапери зустат ахта. Мама Габриэльс сакартвелос ерт-ерти қолазе удидеси цминдани да цинастарметқолия, ромелис амодрулат ахтена сакмау дид састаулебс да курнавда кидец халхс. Эс ყველაფერი ხდებოდა მხოლოდ ღმერთის ძალით. Ის გაიზარდა და ცხოვრობდა ისეთ სასტიკ რეჟიმში, როგორიც იყო კომუნისტური წყობა, როდესაც ეკლესიებს ანგრევდნენ, ქრისტიანებს სასტიკად დევნიდნენ და ფაქტიურად ადამიანს უკვე ლოცვას აღარ შეეძლო, ვინაიდან შეიძლებოდა ამის გამო მოეკლათ ან გადაესახლებინათ. მაგრამ მან ღმერთის ძალით ყველაფერს გაუძლო და ჩვენს წინაშე წარმოსდგა როგორც ასეთი საოცარი ადამიანი. Моклет мегобребу დღესათვის сулесихо, имедия могецонат ეს საინტერესო და შემეცნებითი ვიდეო, მე კი გემშვიდობებით შეხვდებით შემდეგ ვიდეოში ნახვამდის. დღესათვის კი сулесихо, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და გაუზიარეთ მეგობრებსაც. შეხვდებით შემდეგ ვიდეოში, ნახვამდის.